განოგძობ საუბრობს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენს ძინასაუბარში შევჩერდით იმ უდიდესი მნიშვნელობის მქონე დასკვნაზე რაც წმინდა გრიგოლოსელმა სახთოწერილის უღルメსი წვდომის შედეგად ჩვენს თვალწინ, ასე შეიძლება ითქვას, ები თუ რომ ის მკითხველთან ერთად მსვლელობს და მკითხველიც თავისთან ერთად მიხავს, შესაბამის დასკვნამდე ჩვენს თვალწინ მივიტანა ეს დასკვნა გახლავთ შემდეგი რომ სახთოწერილის პირველი მუხლი სიტყვაში დასაბამი გულისყვს მყისier შესაქმებს ღთისგან აღსრულებულს დამყისier შესაქმეში მოიაზრება მთელი ხილული სამყაროს სულიერი პირველ საფუძვლები. ის პირველ საფუძვლები, რომლებისგანაც შემდეგში ბიბლიურ ექვს დღეში თანდათანობით ჩამოყალიბდა უკვე არსობრივად შექმნილი ქენა სოფელი. სენასოფელი გასაბამში იმ სულიერ პირველ საფუძვლებთან ერთად შეიქმნა, მას როგორც სულიერ არსთა საუფლო ზეცთა სოფელს შემდგომი ჩამოყალიბება ცხადია აღარ განუცდი იმდენდ რომ თავიდანვე ყოვლადრულყოფილად შეიქმნა ხოლო ხილული სამყარო რომლის აღმოცენების პირველ სათავეები იმავე წმინდა გრიგოლოსელის უდიდესი დასგვნით სულიერი მიზეზებია ანუ როგორც სულიერი თვისებებია საჭიროებდა ამ დასაბამშივე შექმნილ პირველ საფუძველთა ნიუთიერების პირველ მიზეზთა ურთიერთქმედებების გზით თელი ખილული სოფლის ნივთიერად წარმოჩენას. მაგრამ ის რომ დასაბამში მყისერი შესაკმის ჟამს ღვთისგან თელიამ სოფლის ખილული სამყაროს პირველ საფუძვლებს შექმნილია და რომ თელი სოფელია შექმნილი სულიერად, მიზეზობრივად, ამისათვის საფუძვდაც მთა გრიგოლოსელს უvarphiანდრებას ილდით როგორც აღნიშნოთ სხვა ღვთის მეტყვლთ, უკვე მათ ზედაფუძნებult წარმოучდებათ ბიბლიის პირველი მუხლის პირველი მონაკვეთის დამაბოლოვებელი სიტყვეები რომ დასაბამში ღმერთმა შექმნაცა და ქვეყანა ორი უკიდურესი წერტილის محسنებებით მოსე წინასწარმეტყოლმა თელი ხილული სופელი იგულისხმა მიმთორო ამ ორ უკიდურეს წერტილში არის მოთავსებული აღნიშნული სופელი ასე რომ თელი სופელი მიზეზობრივად შექმნილი მოსე წინასწარმეტყოლმა პირველივე მუხლის პირველსავე მონაკვეთში განგვიცხადა და რომ ამ მუხში საუბარია გოთრი ખილული sofli შესახება. იმას გულისხმობს რომ ეს sofeli დასაფუძლებელია, მაგრამ ხოლოდ მიზეზობრივად, ხოლოდ სულიერად და არა ჯერ კიდევ შეხებაdad, არა ખილულად, არა მატერიალურად და შედგენილობითად, ამის დამადასტურებელი მრავალი მონაცემი იმავე პირველ მუხში aux цмин дагригоноселс та мисиве упцкинуалеси гаმარტებებით ეს ყველაფერი მკითხველისთვისაც სატდო მიხდება მართლაც ჩვენ ვიცით რომ ოხსენიებელია ერთადცა და ქვეყანა და შემდეგ უკვე ქვეყნის ანუ მიწის ძველი ქართული ქვეყანა ნახავს gauss-ს ნიშნავს ხოლოდამ ხოლოდი მას რასაც ჩვენ დღეს მიწას უწოდებთ აი ამ მიწის დახასიათებაა მოცემული თუ როგორი იყო ეს პირველქმნილი მიწა ანუ პირველ მუხშინა გुलिसხმევი შექმნილი მიწა უშუალოდ ჩვენს მერხსენებო სიტყვებს მოздеვს ასეთი აღწერა შეიძლება ითქვას, რომ ეს იგი დასაბამში შექმნა ღმერთმა, საინა ქვეყანაი, ანუ დასაბამში შექმნა ღმერთმაცა და ამიცა, და ეს მიცა ანუ ქვეყანაი როგორი იყო და ქვეყანაი იგი იყო უხილავ. უდიდეს მნიშვნელობას განוקត់დევს ამ სიტყვას უხილავს. წმინდა გრიგოლოსელი და ის პირდაპირ მიუთითებს, რომ ხსენებულ მუხლში, პირველ მუხში სახტო წერილისა саубария мицих шекмназе, მაგრამ როგორი მიწა, რომელიც უხილავია, უხილავი რაციშავს ამ მოს მინაგრიგულოსელი, რომელიც ხილვადი არა, ხილვადი რომელიც შეიძლება იყოს, რომელიც უკვე შედგენილობაშია, რომელიც შეხებადია. ეს იგი პირველ თვი მიწა უხილაობასთან ერთად, უნდა ყოფილიყო შეუუხებელიც, ანუ ის შედგენილობის არ მქონე უნდა ყოფილიყო, შესაბამისად, არამატერიალური, ანუ უნირტო, ანუ სულიერი. აი ამ უ დიდეს დასკვნამდე მიდის მინაგრიგულოსელი, რომ პირველ მუხში საუბარია მიწის მიზეზობრივი შექმნის შესახებ და როგორც უკვე თქვით, რადგან ქმორეუგიდურესობა და ზემორეუგიდურესობა, ანუ მიწადაცა ორი უგიდურესი წერტილი ნახსენებია, მათშიგნით ყელასხა კრнилиარსის შემდგომში უკვე გამატერიალირებულია მიზეზობრივ დაბადებას გულისხმობს, ძმნაგრეგონოსელი აკეთებს დასვნას, რომ ისე როგორც პირველ კვირ בלי მიცა ამ პირველ მუხში დასამამში შეკრული მიცა იყო უხილავი იმავე დასამამში შეკრული წყალიც ჰაერიც და ცეცხლისაც ასევე უხილავი იყო ანუ 4-ვე სტიქიონი ჯერჯერობით ძალცალკეულად გამოყოფილი არ იყო ურთერთ ფლიანობაში იყვნენ ხოლო და მხოლოდ მიზეზობრივი და საფუძვლობული რაც იმას ნიშნავს რომ შემდგომში მათი ნივთიერად ჩამოყალიბებელი მიზეზები იყო ქუთისგან შექმნილი ეს მიზეზები ეს სულიერი თვისებები ჩვენ უნდა აღხსენოთ სიმძიმე, სიმსუბუქე, სიგრილე, სინოტივე, სიმშრალე და ასე შემდეგ, რომლებზეც საუბარია ქონდა სიმხურვალი და სხვა და ეს თვისებები ყველა მიუხერავი უrtერთ აგრეულობისა 1-2-სთან ჯერ კიდევ ყოველგვარი კავშირისა და თანხდომის გარეშე უფლისmier დასაბამიერ შექმნილობაში საფევდა და ესაა სურის ფკისერი შესაქმე ესა ის قصიერი შესაქმე, რომელიც ჟამიერებას საუკუნოობას აღემატება, გარკვეულ მომენტში ედაება მას საფუძველი, მაგრამ არც საუკუნოვანი ჟამია ეს, არც მატერიალური, ჟამიანу хроноси და ესა ისწავლება, რითაც აშკარად წარმოჩნება შემოქმედი ღმერთის, წეშまりტის ზედროულობა და მისი ყოვਲਾ ძლიერება. იმდენდრო ინებარა ყვლიერების დაბადება مقისירת საკмет აქცია თავისი ნებაც. სწორედ აქ მიდის წმინდა გრიგოლოსელი ერთი შეხედვით თითქოს გადახვეობდა მაგრამ აუცილებელ საკეთხამდენ და აუცილებელი განმარტების საჭიროებამდე თუ რა არის ღვთის ნება. ჩვენ ამასთან დაკავშირებით საუბარი გქონდა უკვე რომ სწორედ ამ კუთხით არის ციტირებული ხშირად წმინდა გრიგოლოსელის აღნიშნული ნაშრომი საეკლესიო ტრადიციაში მათ შორის ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწეის საეკლესიო ღვთისმეტყველების ერთ-ერთი კორიფეს წმინდა იონე დამასკელის მიერ და ალსინიカル თოლისეულ ქართულად თარგმნ შეიძლება ნაშრომში გამოკრებანი წამებათანი მე-19 თავში სამქუთისანებისათვის წმინდა გრიგოლოსელის ღრმა განმარტება თუ რა არის საფთონება და თელი საეკლესიო მოძღვრება საფთონების განმარტებას სწორედ წმინდა გრიგოლოსელის სწავლების საფუძველზე აყალიფებს ეს სწავლა გახდა დოგმატი საეკლესიო ტრადიციისთვის მართლაც როგორია საფთონება თუ უფალი ამბობს მინაგრეგონოსელი, ყოვਲਾ ძლიერია, ყოვਲਾ ძლიერება სწორედ იმას ნიშნავს, რომ небо, ანუ სურვილი, და სურვილის საკмет ქცევა ურთიერდ გაუმიჯნავი უნდა იყოს. რა განაპირობებს იმას, რომ ჩვენ შეიძლება რაიმე გვსურდეს, მაგრამ ეს სურვილი არ საერთოდ ვერ შევასრულოთ, ან და გარკვეული ძალისხმევი შედეგად, გარკვეული დროის შემდეგ აღასრულოთ. ამგوار დაცილებას გდებავთ დროითი დაცილება, გდებავთ სიურცობრიوي დაცილება, გდებავთ აბსოლუტურად გამიჯნოთ საერთოდ ვერ აღვასრულებ სურვილს, გამომდინარეობს ხოლოდ და მხოლოდ იმისგან, რომ ჩვენ, ჩვენი სურვილის ახსასრულებელი ძლიერება არ გვაქვს სათანადო ძლიერება. თუ ჩვენ პრაქტიკული წესითაც რომ შევხედოთ, რაიმეს ახსასრულებლად, რაიმე მცირე სურვილის ახსასრულებლად საშუალებები გვაქვს, რაც მეტი გვაქვს საშუალება მithупро დაკლებდროში ჩიტვის მყისერად საქმე დააქცევთ ჩვენს განგრხვას. ძალიან ესეთი პრიმიტიული ნიმუში რომ მოვიტანოთ, წყური არა და გვაქვს წყალი, მყისვე მიიღებს წყალს და ჩვენი სურვილი დაგვაკმაყოფილდება. მაგრამ წყური არა და წყალი არ გვაქვს, ჩვენ სურვილს ვერ დავიკმაყოფილებთ, იმიტომ რომ უძლურნი ვართ რომ ეს წყალი ჩვენ თვითონ შევგდოთ და მიცურვილს დავიკმაყოფილოთ. ასე რომ, თუ რაიმე გსურთ და ეს სურვილი მყისვე საქმედა არიქცევა, ან და თანდათანობით დროში განიწელება დასוגჭერთ საერთოდ ვერ სრულდება ხолодно-მ холодно შორის სრულის აღსასრულებელი ძალის უკმარისობა ამის მიზეზი მაგრამ ისმის ყოვлад ძლიერია და ყოვлад ძლიერება ჩვენ შეიძლება ზოგჯერ არც გვესმოდეს კარგად იმდენად ესე იგი ეს სიტყვა ტرافარეტული და ყოველდღიური ხმოვანებით არის აღბეჭდილი ჩვენ შემეცნებაში განუზომելի ძლიერებისა ვინც არის აბსოლუტურად შემოუზღუდავი ძლიერებისა ყოვლად უსასრულო ძლიერების მქონე ვინც არის მისი небеისმიერი ნება ასევე უსასრულოდ აღმატებულად небеისმიერ ჟამიერებაზე წიერებაზეც კი უსასრულოდ აღმატებულად დაუقოვნებლივ აღსრულება საკმე იმიტომ რომ ამუნდა შეუშალოს ხელი სურვილის აღსრულებას ხომ ყო განუზომელი ძლიერება აქვს ამ სურვილის კონეს განუზომელზე пеурад უფრო განუზომელი აბსოლუტურად უსასრულო და შეუზღუდავი ძლიერებაა შესაძავისად რასაც ინებებს დაუقოვნებლივ მკისერებაზე გაცილებით უფრო ანაზდეულად მეხშეულად საქმედიქცეო ანუ დებულება ასეთი გახლავთ აი მსჯელობის შემდეგ რომ ყובਲਾძლიერი არსისტვის ნება და საქმე აბსოლუტურად თანადროულია დედამიწური ტერმინებით რომ უნდა ვისაუბროთ გკлау თანადროულია თანხდენილია უმცირესო უმცირესი დაცილებაც კი არ შეიძლება იყოს ნებასა ანუ სურვილსა და ამ ნებასურვილის საქმეთქცევა შორის რადგანაც ყლავ აღნიშნავთ ამ ნების აღსრულებელი ყოვਲਾ ძლიერება სახეზია და იმასაც ყლავ აღნიშნავთ რომ ნების დაცილება ამ ნების აღსრულებისგან მხოლოდ იმ შეიძლება იყოს გამპირებებული რომ შეზღუდულობა ძლიერებისა რაც უფრო შეზღუდულობაა ძლიერებაში, მით უფრო მეტად სილდება ერთ მეორეს დროში სივრცეში ყოველგვარი გაგებით, ნება და ამნების საკметქცევა, რაც უფრო მეტია ძლიერება, მით უფრო უახლოვდება ერთ მეორეს და მით უფრო მოკლდება ანძილი დროითი და სივრცობრივი ნება სრულსა და ამნება სრულის საკметქცევა შორის. მაგრამ სადაც უსასრულო ყოვლადძლიერება აბსოლუტური ყოვლადძლიერება, იქ უკვე სრულიან იგივეობრივია ნება და საქმე. ინებებს რა და უყოვნებლივ საქმეა მისთვის ვიწ ყოვლა ზლიერია. შესაბამისად, ხოლო თქმილებისთვისაა ნიშანდობლივი небеსა და небеს აღსრულება შორის დაცილება. だトゥ ჩვენ პირდაპირ მნიშვნელობით ვიფიქრებთ უფალმა ინება სამყარო შექმნა, მაგრამ ექვსი დღე მოანდომა მას? რა თქმა უნდა, დასკვნა გამჭირვალია რომ მას არ ხქონია თავისი небеს აღსრულებელი ყოვლად ზლიერება. बस кар каркуული დრო დაშიირდა იმისთვის რომ თავისი ჩანაფიქრი თავისი განაზრახი საქმე лекცია მაგრამ ყოვლადძლიერს როგორ შეიძლება რაიმე დაშიირდეს მაშინ ის არ ყოფილი ყოვლადძლიერი ხოლო ვიც ყოვლადძლიერი არ არის ის უკვე ფუნებითი ღმერთი არის აი ამ უდიდესი საფთხის ამ არიანული ცრუ სწავლების თავიდან ასაცილებლად გრიგოლ ნოსელმა პირდაპირ შეიძლება თქვა შეუძლებელი შეძლო რგორც სხვა პიროვნებისადმი ათქმული ჩვენ გრიგოლდოსეცალი უკვე თქვი და კлауგავიორი თუ ის თავის თავსაც კი აღემატა სახვის მეტყოლო წრეთლობაში ვალდებულიც იყო რადგანაც გამორჩეულად მიმადლებული ხნდა ხთისგან არგუმენტირების ლოგიკური აზროვნებისა და დასაბუთების ნიჭი ვალდებულიც იყო რომ სწორედ მას მოეძებნა პასუხი ამრთულეს შეკითხვაზე და მოძებნა კიდეც დასაბუთა რა რომ უფალი გუდებითი შემოქმედების კუთხით ყოვლითურთ ყიસીრადქმის იმას რაცინება რომ მთელი სამყარო ყიસીრადაა შექმნილი. ინება რა უფალმა რა მომენტში შეიძლება იმ მომენტში ყოვლად განუსხოვებლად, ყოვლად დაუცილებლად, ანუ იგივეობრივად და თანხდენილად მისი небеსა ეს небо საქმედ იქცა. აი ამას ეწოდება ყოვლად ცხოველ მყოფელი небо. ჩვენი небеსგან, გნებავთ ანგელოსთა небеსგანაც განოზომლად კანსეროებული და უფლისმიერი ნება არის ბუნებיתად ყოვლად ცხოველი, ანუ ყოვლადქმედითი.ქმედითი ნება ისა, რომელიც ყოვლადძლიერია.ეს ნება ფაქტობრივად არ ჩვენი ეკონომიური გაგებით კი არა, უთანავთო რეალურად, დამძილად ბუნებיתად იგივე საქმეა.ღthis ნება და საქმე აბსოლუტურად ერთი და იგივეა.რასაც ინებებს, ისვე საქმე ਨਾਲ ხსევს, რასაც საქმე რასაც ხსევს, ის ინებაა ის. ამიტომ ამ ორის შეთავაზებით თუ ამას ჩვენ დაუკავშირებთ, როდესაც მოგვიანებით ატყდა პაექრობა იმასთან და გავშიფრით განკაცებულ ღმერთში, მათ ხوارში ორი ნება თუ ერთი, ამ შემთხვევაში ძნება საქმეს განუყრელად დაუკავშირდა моноთელიტები, ანუ ერთნებიანობის სრუსტავლების აღსარებლები, იგივე моноერგიტები, ანუ ერთი საქმეს აღსარებლებიც იყვნენ მათ ხوارში, რომ მას ერთნებასთან ერთად ერთი საქმეს გუნდა მხოლოდ. მაგრამ როცა მართფოდებლური სწავლებით განკაცებულ ღმერთს ორი ბუნები შესაბამისა და აქვს ორი ნება და შესაბამისა და აქვს ორი მოქმედება, ორი საქმე, რადგან კлауავრიშდავთ ღმერთში მოქმედება, ანუ საქმე და ნება იგივეობრივია. ყოვਲਾძლიერების მქონე რასაცინებს ეს ნება მისივე ყიصيرად საქმეა. აი ამიტომ ნება რა უფალმა სამყარო შექმნა ეს სამყარო ჩვენთვის არის კრილებათათვის гранდიოზული гранდიოზული თორემ უსასრულო ძლიერების მქონისთვის თელი ეს სამყარო ერთი უმცირესო უმცირესი უსასრულო მდცირე მარცვალია რომლის შექმნած რომის ამოძრავებას რომლის დაფუძნებას რომლის უხეშად თუ თქვა მოსპობაც კი ყოველგვარი ძალისხმევის ყოველგვარი შეჭਿਰვების გარშე არის მის გას შესაძლებელი იმიტომ რომ ყოვਲਾ ძლიერება სწორედ ამას გვიკარნახებს ჩვენ ასე რომ უფლისგან მთელი ამ სამყარო შექმნა არის უადგენელზე უადგენესი. დაakeda გაუმიძინარე ყიਸੀერი შესაქმე გარდუალად უფლისმიერი ღვაწლის ნაკופია, სხვანაირად უფალს ვერანაირქმნებას ჩვენ ვერ განუკუნდებთ. ბუნებיתათ ვიტყვით რა რომ ის დროშიქმნი და აუცილებლად მივალთ იმ დასნდომდრო შესაძავით ის აღარ ყოფილა ყოვლადძლიერი, თორე მის небеის დროში განცელვა რას უნდა განემპერობები და სხვა შემთხვევაში თუ იდება მყისვერატობა რახსულდა საქმე თუ ის ყოვਲਾ ძლიერია, ხოლო თუ ჩამოვაცილებთ უფსკოვਲਾ ძლიერებას, რა თქმა უნდა მას კვნილებად დავსახავდით. ამიტომაა ცენტრალური დასკვნაც მინა გრიგოლდოსელიც არო უფალი ბუნებითი შემოქმედი, ბუნებითად და ნამდვილად რეალურად მხოლოდ ყისერადქმნის. დაკვენ მივდივართ საკუთრივ შესაქმის და შესაქმება გამომდინარე სხვა მოვლენებისაც, მაგრამ ამ შემთხვევაში შესაქმეზე ყავჩელობა თუ ტერმინს შევსაქმის ორგვარობაზე და შემოქმედებითი პროცესის უკვე როგორც مولენის ორგვარობაზე ერთი გახლავთ ბუნებრივი შესაქმე ბუნებრივი შემოქმედებითი პროცესი და მეორე პირობიტი შესაქმე პირობიტი შემოქმედებითი პროცესი აქ რა იგულისხმება ბუნებრივი შემოქმედება სწორედ ამას ნიშნავს აბსოლუტური არაფრობისგან ყოვლად უჭირველად ყოველგვარი დახმარების გარეშე რაიმეს შექმნას აი ესა ბუნებრივი შემოქმედება დეს холоდ ყულდა ზლიერი არსისთვის არის ნიშანდობლივი. პიროбитиშ შესაქმე იმას ქვია, რაც კრილებებსაც შეიძლება დაუკავშირდეს და სადაც პირდაპირი გაგები ჩვენ შექმნაზე არ გვაქვს ლაპარაკი. პირდაპირი გაგები გვყლავავდეს და შექმნა მხოლოდ და მხოლოდ იქ არის, სადაც ამ შექმნის ნაყופי ყოველგვარი გარეგანი დახმარების გარეშე, ყოველგვარი რაღაც წინასწარი მასალის წინასწარი პიროებების გარეშე აბსოლუტური არაფრობისგან და ფუძნდება და დასაჯერკულდება. აი ესა ბუნებრივი შექმნა და ბუნებრივი შექმის აღსრულებელი მხოლოდ და მხოლოდ ბუნებრივი შემოქმედია. ჩვენ, ოდესაც ვვამბობთ რომ რაიმეს ვქმნით, ოდესაც ოსტატი რაიმე ნაკეთობას ქმნის, აქ არის მხოლოდ საუბარი პიროбит ქმნადობაზე, პიროбит შესაქმებაზე, პირომის შემოქმედებით პროცესზე, იმიტომ რომ ამ ნაკეთობის მასალას თვით ნივთს, რა თქმა უნდა, არასოდეს ოსტატი არ ქმნის, მას რაღაც ძინაピრობაა უცილებლად აქვს. იღებს ამ მასალას და მას ფორმას აძლევს. ამიტომ პირდაპირი მნიშვნელობით, კრილებასთან და გავშიფრით, მხოლოდ შეიძლება იყოს საუბარი პირდაპირი მნიშვნელობით მხოლოდ ფორმის მიცემაზე და არა შექმნაზე. ჩვენ პირობითად გადატანითი მნიშვნელობით განვავრცობთ ამ სიტყვას. კრილებების ადბი, ასევე პირობითად უწოდებთ ამათი კრილება შემოქმეც, შექმნელს, დამბადებელს და სხვა. ბუნებითი მნიშვნელობით მხოლოდ უფალია შემოქმენი, შექმნელი, გამჩენი, დამბადებელი. ძველი ქართული ტერმინდრო მოიხოთ ამგებელი, ამგებელიც იმავეს ნიშნავს ფსოლუტური არაფრობისგან შექმნელს, ხოლო ადამიანზე პირობითად ხსელდება ამგვარი რა, რადგანაც პირდაპირ უშლობით ადამიანი არის არაშემქმნელი და საერთოდ თქმილება არის არაიმეს შექმნელი, არამედ რაიმეს აქვს ხოლო და მხოლოდ ფორმის მიმცემი, რაღაც ძინაピრობის გამომყენებელი, ძინასაფუძვლის ამღები, ძინამასალის მომხმარებელი და მისთვის თავისი ნებისკვალობაზე რამდენადაც შეუძლია და რამდენადაც ახერხებს გარკვეული ყალიბის, გარკვეული სახის იმცემი. ჩვენ ამ საკითხზე იმით აღმახილებთ ყურადღებას, რომ ორი მდგომარეობა მოვლენისა, ორსახოვნება, ორგوارობა, ერთი პიროбитობა და მეორე ფუნებითობა ამ შემთხვევაშიც სახეზეა სამყაროს შექმნასთან და გავშიფრეთ სახეზია. სამყარო ფუნებითად ანუ აბსოლუტური არაფრობისგან უფალმა შექმნა مقისერად. მისე ზობრივად პირველ საფუძველად ისრასაც ბიბლიურ ექვს დღეში შესაქმე ეწოდება ესა უკვე ღვთისგანქმილის თანდათანობითი ფორმირება ბიბლიურ ექვს დღეში იმ პირველ საფუძვალთა ღვთივშთანერგილი წესრიგის ყვალობაზე ურთერთ თახტomis ყალდაყალ ეს პირველ საფუძვლები რომლებიც უკვე მოიხსენეთ რომელსაც ეკლესიის მამათა შორის ასეთი ტერმინიც ახლავს ლოგოის პერმატიკოი ანუ თესლოбити ძალები პირობითი ფრაზა გახლავთ აღმომაცენებლობითი ძალები, ყველა ისთვისება, რომელთა ურთიერთშეკავშირებითაც ესა თუ ის ნივთი წარმოიქმნება, აღმოცენდება, ანუ ფორმირდება. ბიბლიურ ექვს დღეში წმიდა გრიგოლოსელი სწავლებით ხდება ერთჯერადად ღვთისგან მყისიერად აღსულებული შესაქმის თანდათანობითი რეალიზება, ხილვა და გამოჩინება, ნივთში ფორმირება. აი ეს ხდება ბიბლიურ ექვს დღეში. ყველა დივთის სულიერი პირول საფუძლებო უკვე შექმნილია. ამიტომ არა უფალი პირდაპირი მნიშვნელობით ბუნებითი შემოქმედებით დროში შექმნელი. ის ზედროულად, ზესაუკუნეობრივად ქმნის ყოველივეს ზეციურ სამყაროსს და ამაქვეყნის სულიერ პირველ მიზезებსაც და ამ პირველ მიზезებში ამაwebdriver-ის იმყისერებაშივე შთანერგავს ურყევ წესრიგს, ურთიერტ თამხტომიტი მიმდევრობისა და ეს ურთიერტ თამხტომანი წალგეული თვისებებისა ამათუიმ ნივთის ფორმირებას იწყება. სიმძიმის თვისება თავხდება რა სიგრილის თვისებას და თავხდება რა სიმშრალის თვისებას ფორმირდება მიწა. მიწა ხილვადი სახით, თორემ სულიერად როგორც აღნიშნეთ, მიწაცაა შექმილი წერცხლი წყალიც და ჰაერიც. მაგრამ ხილვადი გამოჩინებით თვალსაზრ ისიც ისინი თანდათანობით ფორმირდებიან ბიბლიურ ეოქსთეში და თითოეული სტიქიონი, ეს 4 პირველ საფუძვლითი სტიქიონი ურთიერთკმედებით უკვე სხვადასხვა სახოვანებით სხვადასხვა gwarovanebit მთელ სოფელს აყალიფებს. ესე იგი, ჯერ ოთხი სტიქიონი საფუძულდება ღრთივ შექმნილი სულიერი პირველ მიზეზებისგან, ხოლო ამ ოთხი ღრთივ შექმნილი სტიქიონისგან, ასევე თანდათანობით ბიბლიურ ექვსღეში აიგება მთელი ეს гранდიოზული ხილული სამყარო. მაგრამ აგების და ამ ურთიერთავთდინობის საწquisისადდევს. ურთიერთავთდინობის საწquis იდეის ჯერ კიდევ იმ დასაბამიერ ფқиსიერებაში, როდესაც აბსოლუტურად ყველა სულიერი მიზეზი ამ ხილული სופლისა უკვე შექმნილია, თვისგან უკვე დასაფუძლებელია თვისგან. და ისინი, როგორც პინაგრეგოლდოსელი ამობს, ისე როგორც კვესაბედები, 100არია, მაგრამ ჯერ კიდევ ურთერთ შეუხებელდი ამ gwarat მკიდრობენ წვდიათში. აქ წვდიადი არი გულიცხובה რაღაც სინათლის დაკლებობა ესა, ჯერ კიდევ გამოუსახველობა მათი. თვით გاومოვნად და თვით მდგრადობითა ჯერ კიდევ წარმოუჩენლობა, ჯერ კიდევ ურთიერდ გამთლიანობულა და ერთობნილად აბსოლუტურად გამოუყოფლად და დაუცალკევებლად მათი თანამყოფობა. აი ესა წვდიადი, ისე როგორც სიბდელეში ჯერ კიდევ არაფერი არჩა სადამ სინათლიარ გამოკრთება, ხოლო სინათლის გამოკრთობის სათავე ჩვენ როგორც ურთიერდ დაკვესებული კვესაბედი, ნაბერცკლისებრ შეიძლება გამოკრთეს, აი ამგვარად ეს ხუთი შეკრული პირველ მიზესები ხუთისგან وبرძარება მიღებული ურთერთ თავხდებიან რა პესამედისებ ურთერთს გაეკვრებიან რა პესამედი ბოქარტუში იწოდებოდა ასე საღრტილნი ასეთი ტერმინი გავხდეთ აი ამ საღრტილთან მსგავსად ჯერ კიდევ ურთერთ შეუხვებლად არიან ეს პირველ მიზები იგივე თანამედროვე ტერმინოლოგიით ენერგიები სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პოლუსის და სხვადასხვა დამუხტულობის ენერგიების, სხვადასხვა თვისებების ურთიერთსაწინაამდეგონი და მათი ურთიერთდაკვესება, ურთიერთგაკვრა, ურთიერთკვეთება, ურთიერთთავხვობა მთელი ამ სამყაროს ნივთიერი და საფუძვლების მატერიაში რეალიზების საფუძველი ხდება. ესა გრანდიოზული აღწერა მთელი სამყაროს თანდათანობითი განვითარებისა ხtwilio კვდილი და სამბამში ფქისერად ხთი კვდილი სულიერი მიზნezების ამხილული სოფლის ჩამოყალიბების უტყوارდა ურხევ მიზezებად ქცევისა და თელის სამყაროს თანდათადობისი ფორმირებისა. მაგრამ გრიგოლდოსელის კოსმოლოგია ანუ აღწერა სამყაროსი გადაჭრულია მსავე კოსმოგონიათთან ანუ სამყაროს შექმნასთან თვითონ ამ ტერმინს იყენებს იგი, რაც ძველქართულად თარმილი როგორ სოფლის დაბადებאי აი ამ სופრეს დაბადებას წმინდა გრიგოლოსელი ისეთი გამომსახველობით აღვიწერს რომაშკარა ყოველივე ამას იგი სულიერად ჭვრეტს სულიერად უბრუნდება თავის თავში იაზრევს თუ როგორ უნდა მოხtარიყო ამ ყოველივეს ღთივკნილისა და კესაბედისებ გვერდიგვერდ მაგრამ ჯერ კიდევ შეუხებლად თანამდყოფი პირველ საფუძვლების პირველ მიზეზების ურთიერ დაგვესებანი და გამოკრთომანი და თેલી სამყაროს განვითიერება მისი გონება მიხყვება მთელ ამ პროცესს ცხოვлад მიყვება და როგორც უკვე ვთქვით ჩვენს უთყوار სურათს სამყაროს შესაქმებას დეტალურად წარმოგვიჩენს მაგრამ ამ ყოველივეს ჩვენ შემდგომ საუბარში შეეხებით ამჯერად ახ შევჩერდებით გმადლობთ ყურადღებისათვის